მოგესალმებით. ძალიან კარგად იყო გარჩეული. მართლაც ძალიან ბევრი სათქმელი ამ ციგში. იოანეს ციგნი ძალიან ბევრი ქრისტიანებისთვის ერთ-ერთი საყვარელი სახარებაა. და უკვე ხანახსენები იყო, რომ ძირითადად ახალგაქრისტიანებულ ადამიანებს აგივე ვისაც უნდა რომ ღმერთი მიიღოს, ამ ციგს თავაზობენ პირველ რიგში უნდა წაიკითხოს. იმიტომ რომ ყველაზე კარგად აღწერია თუ როგორ უნდა გადარჩე. სპეციალურად იმისთვის იყო დაწერილი, რომ ჩვენ ვირწმუნოთ. და ყველაზე მთავარი მესიჯი ბოლო ფურცლებზე წერია ამ წიგნისა. ეს კი დაიწერა, რათა ირწმუნოთ, რომ იესო არის ქრისტე ძე ღვთისა და რათა მორწმუნეებს გქონდეთ სიცოცხლე მისი სახელით. პირდაპირ გვევნება, ირწმუნოთ და გადარჩებით. აი ამისთვის დაიწერა. ასევე ეს სახარება ძალიან განსაკუთრებულია თავისი სიმარტივით და ასევე როგორი ღრმაც არის. იოანეს სახარებას უწოდებენ, როგორც ვთქვათ, პატარა აუზი, რომელშიც პატარა ბავშვს შეუძლია იჭყუმპალაოს და ასევე სპილოს შეუძლია იცურაოს. ყველაფერი როგორც არის აღწერილი, ბავშვს შეუძლია გაიგოს ძალიან მარტივად, მაგრამ ასევე არის ისეთი ღრმაც, რომ ფილოსოფოსებიც კი ვერ შეუძლიათ რომ ჩაცოცნენ. იოანეს წიგნი იწყება ასეთი შესავლით: დასაწყისში იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმერთთან და სიტყვა იყო ღმერთი. აქ პირდაპირ ხედავთ, რომ იოანე ამბობს იესო ქრისტე არის ღმერთი. მე-14 მუხში წერია: სიტყვა ხურცი იქნა და დაემკვიდრა ჩვენს შორის. ესე იგი სიტყვა იყო ღმერთი და სიტყვამ დაემკვიდრა ჩვენს შორის. და ვინ იყო ჩვენთან რომ მოვიდა? იესო ქრისტე. აქ წერია პირდაპირ: იესო არის ღმერთი. ასე რომ ვთქვათ, მე ყველაზე ძალიან ამაცხურადღება მიიპყრო ჩემი, როდესაც სახარებებს კითხულობდი, იყო რომ იესო თავის მოწაფებად აირჩია ყველაზე უბრალო ხალხი. ფარისევლებისთვის ეს ხალხი იყო, როგორც ვთქვათ, გაუნათლებლები. მაგრამ იესო უპირატესობა მისცა ასეთ უბრალო მეთევზეებს. ფარისევლებთან იყო რომ მარტო განათლებული უნდა ყოფილიყავი, ბევრი უნდა გცოდნოდა, რომ გემსახურა ტაძარში. ეხლაც რელიგიებში ვირ არის, ბევრი უნდა იცოდე. რაღაცა უნდა დაამთავრო, რომ ლიდერი რო იყო ხალხისა. მაგრამ პირიქით, იესო ქრისტემ ჩვენ სხვა რამე გვანახა. იესო მოვიდა და პირიქით სიცოცხლე გვაჩვენა. ყველას გვიღებს მასთან და მნიშვნელობა არ აქვს რამდენი იცი. პირიქით, რაც უფრო ადამიანო ნაკლები იცის, უფრო ნაკლები სიამაყე აქვს და მისთვის უფრო ადვილი არის, რომ მიიღოს ღმერთი. მადლობა უფალო, რომ გზა გავიხსენი გადასარჩენად. მადლობა, რომ დაგვიწერე ეს წიგნი, რომელიც არის ცოცხალი და ხსნას გვთავაზობს. დიდება შენ სახელს. ამინ. მოგეთ.